მივესალმები ტელემაყურებელს, მადლობა მოწვევისთვის ნათია. ამ წერილთან დაკავშირებით ძალიან მიჭირს პოზიციის ჩამოყალიბება და ემოციური განწყობის პოვნა, ვიდრე პირველი რაც გამახსენდა იყო პრიგოჟინ პუტინის დაპირისპირება. იმედია ღმერთი დაიცავს ღარიბაშვილს ამ ბოლოსგან, მაგრამ გულისხმობ იმას, როდესაც ორივე მხარე პრინციპში შენთვის თანაბარწილად მიუღებელია და შესაბამისად რაც მეტ ხანს გაგრძელდება მათი დაპირისპირება და რაც მეტად დაასუსტებენ ერთმანეთს, თუ ასე მოხდება, მით უკეთესი საქართველოსთვის. თუმცა ეს ის შემთხვევაა, როდესაც ერთ მხარეს ფიგურები არ უჭირავს ხელში, ხო? მე ბოლომდე ვერ ვიზიარებ იმ აღტკინებას, რომელიც ახლავს ღარიბაშვილის აი პოლიტიკურ პოზიციონირებასთან დაკავშირებით განცხადებებს, ვინაიდან ღარიბაშვილს ისევე როგორც არც ერთ სხვა კოდს პოლიტიკური წონა არ გააჩნია. მისი წონა არის ივანიშვილის უპირობო ნების უპირობო შემსრულებელი. აი ეს იყო მისი წონა. რატო ევასებოდათ ხოცებს? იმიტომ რომ ეს არის კაცი, რომელიც ივანიშვილისთვის წავა და გადახტება ყვარში, თავს მოიკლავს. ყველაფერს გააკეთებს უპირობოდ. აი უპირობო თავს დაიმცირებს, ხო? ის იყო პრემიერ-მინისტრი იყო და ივანიშვილი ამბობდა, რომ რაც გინდათ ის დაუძახეთ, ამბობდა, რომ ეს ის ბიჭია, რომელსაც ორჯერ გამეორება არ ჭირდება, ფინანსები მაგან არ იცის, იურისპრუდენცია მაგან არ იცის. ამიტომ არის ეს კონფლიქტი. ხო, რატო ვიძახი ახლა? კი ბატონო, რას გულისხმობ? ნახეთ ადამიანები, რომლებიც დღესაც კი ვერ ბედავენ და ღარიბაშვილი პირველი არ არის მათ შორის, რომ ყველაფერს თავის სახელი დაარქვან, რომელიც დინარაძეს და ყობახიძეს ებრძვიან, ის ადამიანები ამ ბრძოლაში ვერ მოიგებენ. ერთგვარი წუხილით ვამბობ მე ამას, ვინაიდან მათ ძალიან კარგად იციან, რომ დინარაძესაც არა აქვს პოლიტიკური წონა, ყობახიძესაც არა აქვს პოლიტიკური წონა, ისე როგორც ღარიბაშვილს. მათი პრობლემა სხვა ადგილიდან მოდის და იმის დასახელებასაც ვერ ბედავენ, ხო? და ეხლა რო იძახის ერთი ზამნიშნულოვანი დეტალია, რომ მე კორუფციაზე ხელის მოწერას თხოვენო. და რა ზეზის ახლა? არაერთი ფაქტი გვახსოვს ჩვენ, მათ შორის ხოლო ჩარტერი ხო? ან რას გულისხმობ, ლისტვის ზის, ხო? ისე იძახის, რომ აი ვაიმე ესეთი რაღაც თხოვეს, რომ ჩემთვის წითელი ხაზი იყო. ეხლა პირადად ჩემთვის კორუფცია, ვიმეორე, პირადად ჩემთვის კორუფცია, მიუხედავად იმისა, რომ უმძიმესი დანაშაულია სახელმწიფოს წინააღმდეგ და კორუფცია ამ დონეზე საქართველოს თანამედროვე ისტორიაში არასდროს არ ყოფილა როგორც ეხლა, მიუხედავად ამისა, გაცილებით უფრო მძიმეა ის პოლიტიკური და სისხლის სამართლებრივი დანაშაულები, სავარაუდოდ ამას მეორეს დავამატებ მაინც სავარაუდოდ ამ ეტაპზე, ხო, რომელიც მათ ჩაიდინეს ჩვენი ქვეყნის წინააღმდეგ, აი 313-319 მუხლები არის ღალატთან დაკავშირებული, ხო? ანუ რაც მათ გაუკეთა საქართველოს სახელმწიფოს, ჩვენს უსაფრთხოებას, ჩვენს სპეცრაზმელებს, ჩვენ ჯარისკაცებს, ჩვენ აქტივებს ოკუპირებულ ტერიტორიაზე, ჩვენ აქტივებს რუსეთის ფედერაციაში, ეს არ დარდება თუნდაც იმ ჩარტერებთან, თუნდაც იმ მოპალურ მილიონებთან და თუნდაც იმ ოქროს ზოდებთან. მაგრამ მე აქ იმისთვის არ ვარ, ახლა ღარიბაშვილზე შევახსენო ტელემაყურებელს რაღაცეები. პრობლემა იმაშია, რომ ჩვენ აი ამ მაფიოზურ გარჩევით თავს გვაქცევინებენ, მაგრამ ეს ისეთივე ტიპის გარჩევა არის, როგორც სტალინმა რო რიგით აი წება დახოცა ჯერ პირველი თაობის ბოლშევიკები, მერე მეორე თაობის ბოლშევიკები და მერე სხვა ახალი და ინტელიგენტი ბოლშევიკები მოიყვანა, რომლებიც უკვე დღეს ზოგს ძალიან თბილად ახსოვს, ხო? იმიტომ რომ ზოგმა მეტრო ააშენა, თუ მეტრომდე კიდე რაღაც ტყე გააშენა და ასე შემდეგ. რა მნიშვნელობა აქვს ამას, მაგრამ იმას გულისხმობ, რომ აი ზუსტად მაფიოზური წესია და იგივე მოხდა ბოლშევიკებში. ის ბოლშევიკები, რომლებიც შემოუძღვნენ საქართველოში წითელ რუსულ არმიას, ეს ყობახიძეს შევახსენეთ, ხო, საბჭოთა და იმას რა ქვია, საბჭოთა კავშირის არმიას კი არა, რუსულ არმიას ვინ შემოუძღვა, ის ბოლშევიკები მერე თავიანთივე შემდგომმა თაობებმა, კი მარტო ბუდმდივანი არა, ყველა ხო, აი რა სერგო ორჯონიკიძე მას ესე დაასრულა ცხოვრება, ბჭყალებში თვითმკვლელობით, თუმცა ღმერთმა უწყეს იქ ზუსტად რა მოხდა, მაგრამ ანალოგიური ხდება დღეს კოცებში. ჩვენ და სამწუხაროდ ვიმეორებ, ანუ ჩვენ თუ არ ვიქენით ის ძალა, ქართველი ხალხი თუ არ იქნა ის ძალა, რომელიც გაათავისუფლებს ქვეყანას, ხო? მათი შიდა ჭმა, როგორც ბოლშევიკების შიდა ჭმა და ერთმანეთის ხოცვა და ეს ტერორი საბოლოო ჯამში საქართველოზე არ აისახება პოზიტიურად, ხო? შეიძლება ისინი არიან ხელისუფლებაში, ისინი არიან უკვე 12 თუ 14 რამდენი წელი გამოდის და გვინდა არ გვინდა ესენი არიან ის ხალხი, რომლებიც საქართველოს სახელით ლაპარაკობდნენ და ირაკლი ღარიბაშვილი იყო ის პრობლემა, რომელიც საქართველოს სახელით ლაპარაკობდა, თუნდაც გლობსეკის სამიწე, როდესაც ამბობდა, რომ ნატო არის საფრთხე. და მაშინ რასაც ჯუკნევიჩიანის სიტყვები სულ მახსენდება, გავარით მოსკვაო რომ დაწერა, როდესაც ირაკლი ღარიბაშვილი იყო პრემიერი. ირაკლი ღარიბაშვილს ეხლა დაუშვათ ირაკლი ღარიბაშვილის
ხელისუფლებასთან დაკავშირებით რო იცვლებოდეს ხელისუფლების რიტორიკა ან პოლიტიკა, მაშინ კიდე რაღაც აზრს ვიპოვიდი ამაში, მაგრამ რა ვიცი, არაფერ ნაკლებს არ ამბობს ირაკლი ყობახიძე თუ უარესს არა საქართველოს ისტორიასთან და საქართველოს საგარეო ინტერესებთან დაკავშირებით. შესაბამისად, ეს უბრალოდ მაფიოზური გარჩევებია. მე აბსოლუტურად მესმის ყველა იმ ადამიანს, რომლებიც რაღაცნაირად ანუ მაყოფილებით აღნიშნავენ, რომ ვიღაცას რაღაც არ შეერჩა, ან შეიძლება არ შეერჩეს, მაგრამ ვიმეორებ, დიდ სურათში ეს საქართველოზე ავტომატურად კარგად, ან თავისთავად არ აისახება, ამისი მადლი ქართულ ხალხზე არ გადმოვა. ეხლა ერთი მაფიოზი იქნება იმ სტრუქტურის სათავეში თუ მეორე, ან უпростоის სტრუქტურის სათავეში მყოფი ადამიანის მარჯვენა ხელი იმ მომენტში. ამით არაფერი არ შეიცვლება. კვირიკაშვილიც იყო, ბახტაძეც იყო, რა ვიცი, კიდევ ვიღაცები იყო. ქართული ოცნების მომხრეები რას უყურებენ თქვენი აზრით? და აი, როდესაც ისინი ხედავენ, რომ ყოფილი პრემიერი, რომელიც გაცილებით უფრო მეტი სიმპათიით აღმოჩნდა, ახლა ვიგებთ, ხო? მათივე წევრების მხრიდან სარგებლობს, ვიდრე თუნდაც ყობახიძე, დღევანდელი მოქმედი პრემიერი, ხო? აი, ეს ადამიანები რა სიგნალს იღებენ დღეს იმანიშვილის? მე შევადარებ ამ სიტუაციას, აი, კითხვა ისმის ხოლმე, რომ როდესაც ასეთ აშკარად რუსულ პოლიტიკას ატარებს ოცნება, რას ფიქრობენ ის ადამიანები ქართული ოცნების ხელისუფლებაში, რომლებიც მაგრამ ვიცით რომ არ არიან, ხო, არ არიან პრორუსები, პიროვნულად პრორუსები არ არიან. და მე გეტყვით რომ რასაც არ უნდა ფიქრობდნენ, მათ არ აქვთ იმის ნების თავისუფლება, არ აქვთ იმის საშუალება, რომ ეს აზრი გამოთქვან. ანუ მათ აქვთ ერთი არჩევანი, ანუ ეშმაკთან ხელშეკრულებას უდადებ. მე უკან გზა აღარ არსებობს. ან იქ ხარ ბოლომდე და ზუსტად ეს არის რუსული მართვის მეთოდი, ან უკან გზა არ აქვს მნიშვნელობა, რას ფიქრობენ ქართული ოცნების მომხრეები ამ ვითარებაზე, იმიტომ რომ მათ არანაირი ბერკეტი არ გააჩნიათ, შეუძლიათ სამზარეულოში ჩაიზე ან სუფრაზე ყანწით ისაუბრონ ამაზე. მაგრამ ამის მიღმა მათი განწყობები და მათი აზრი არც არავის აინტერესებს და არც არაფერზე ახდენს გავლენას. გადაწყვეტილებები მიიღება კონკრეტულ ადგილას, კონკრეტული ადამიანის ან ადამიანთა ძალიან მცირე ჯგუფის მიერ და შესაბამისად ხა კონკრეტული ღარიბაშვილის ფანები ვინც იყვნენ და გვახსოვს ამდენივე ძალიან კურიოზული ხო და ისინი ჩაურიგად გადალაგდებიან და გადალაგდნენ უკვე ხო ზოგმა ფოტოები წაშალა სოციალურ სივრციდან. ნუ ამ ხალხს რა უნდა ვთხოვოთ? ის განცხადებას ვისმენდი ერთ-ერთი ძირძველი ოცნებას რო შემორჩა და მოყვება, ის თავის დროზე გვახსოვს მისი ძველი განცხადებები და დღეს სრულიად შეცვლილი რიტორიკა თითქოს სრულიად უცხო ადამიანზე ლაპარაკობს. მათთანაც მივა. ორჯერ პრემიერი, ეს მანქანა. კი ბატონო, მათთანაც მივა ეს მანქანა. ამისთვის არ არის საჭირო რაღაც ღრმა ცოდნა ან ინტუიცია, რაღაც კონკრეტული ინფორმაციები ოცნების წიაღიდან. ამისთვის საკმარისია იცოდე როგორ მუშაობს ეს სისტემა. ამისთვის საკმარისია 2-3 ისტორიის წიგნი მაინც კონდეს საკითხული ისტორიის 2-3 წიგნი უკაცრავ. ყობახიძე მიცის ეს, მაგრამ ყობახიძეზეც იგივე ვრცელდება. აი რა არჩევანი აქვს მას შემდეგ რაც მან გააკეთა ის რაც დღეის მდგომარეობით უკვე აქვს გაკეთებული. რა არჩევანი აქვს? ან უნდა ჩაყვეს ამათ ბოლომდე, ან დაედო, კალაძეზე ვიკითხოთ იგივე. როცა კალაძე ისმენს რომ ვიღაცას კორუფციის გამო ასამართლებენ, ძალიან მაინტერესებს აი ამ ნიუს როგორ უსმენს საკუთარ სამზარეულოში და რა აზრს გამოთქვამს ამ ვითარებაში, ხო? ან ისევ კიდებს თუ არა საახალწლო ნაძვის ხეზე $100-იანებს. უკვე ცოტონად მიაჩნია, ეხლა ცოტა უფრო გამოვიდა ხალხში და შეიძლება უკვე მიხვდა რომ ცუდი ტონია. არ ვიცი. და გადავიდეთ დღის ყველაზე მძიმე განცხადებაზე, ანონსი საშინელი ირაკლი ყობახიძემ უკვე მე რამდენად აგვისტოს თვეში ახსენა გეორგიევსკის ტრაქტატი და დღესთან კიდე ახალი შეფერილობა მიეცა ამ ამბავს. პრინციპში ახალი არა, მაგრამ უფრო მკვეთრი და დაპირისპირება დასავლეთთან, მაშინ როდესაც მტერი თითქოს რუსეთი არ არის და ეს სიყვარულით დაგვიყვება ეს 1800 პირველ წელსაც აფხაზეთიც და 2008 წლის ომის თავიდან ბოლომდე სააკაშვილის ხელისუფლებას დააბრალა და ამავდროულად პირდაპირ ეს ანტიდასავლური რიტორიკა და კონფრონტაცია ახალ ხარისხში ავიდა. რას შეიძლება გვიმზადებდნენ და რამე მზაკული ჩანაფიქრი ხომ არ შეიძლება იყოს შემოდგომისთვის? არსებობს ასეთი ვარაუდის ძალიან სერიოზული საფუძველი. ზოგადად თუცა ისტორიაზე საუბრობენ, ეს არ არის უბრალოდ ისტორია, ეს ხო არის რაღაც მეცნიერების დარგიან მიმართულება, რომელზეც თავის აზრს გამოთქვამს ესა თუ ის პოლიტიკოსი. ცნობილი ფრაზა და ძალიან რელევანტური ფრაზა, ის ვინც აკონტროლებს წარსულს, აკონტროლებს მომავალს. ხოლო წარსულს აკონტროლებს ის, ვინც აკონტროლებს აწმყოს. ეს არის ის ცინიკური მეთოდი, რომელთაც მუშაობენ რუსები. რუსების თავარი იარაღი არ არის მათი ჩასრული ჯარი, არ არის თუნდაც მათი დაჟანგული ატომური იარაღი, რომელზეც მათმა მოყვარემ რამდენიმე დღის წინ ისაუბრა ერთ-ერთ ქართულენოვან რუსულ არხზე.
არამედ მათი მთავარი იარაღი არის პროპაგანდა, ხოლო პროპაგანდის ერთ-ერთი მთავარი იარაღი არის ისტორიის გადაწერა. ის რაც ყობახიძე მილაპარაკა, შეუძლებელია იშვას ქართულ ტვინში. შეუძლებელია. ქართულს შეიძლება ამაზე ხელი მოაწერინო, ნავზე იარაღი რო დაადონდა, თქვა რომ ხელი მოაწერა, ზოგი შეიძლება გატყდეს და მოაწეროს ამას ხელი. სხვა შემთხვევაში ქართველი ამას ვერ იფიქრებს, ვერ დაწერს და მით უმეტეს საკუთარი თავისუფალი ნებით ვერ იტყვის. ეს არის ისტორიის 100%-ით რუსული ვერსია. 100%-ით სიცრუეა. ჯერებელი და წარმოუდგენელი აბსოლუტურად. ანუ უბრალოდ ნებისმიერ თანასწორ დებატებში ეს ვერსია, რა ვიცი, 5 წუთი ვერ გაძლევდა. ვერც დემოგრაფიულ ნაწილში, ვერც სარწმუნოებრივ ნაწილში, რა ვიცი, საბერძნეთი ჩვენს მერე იყო, კიდე დიდი ხანი იყო დაპყრობილი მუსლიმური სახელმწიფოს მიერ, ძალიან დიდი და მძლავრი სახელმწიფოს მიერ. საბერძნეთი, რომელიც იყო მართლმადიდებლობის მართლა ერთ-ერთი მთავარი სავანი და დღესაც არის, ხო? რაზე ვლაპარაკობთ? ამის გამო რომ რუსეთს არ შეუერთდა, რამე დაკარგა, იდენტობა დაკარგა, სარწმუნოება დაკარგა, მაგრები არ არიან როგორც ადრე და როგორც მაშინ თუ რა? თუ აი ტრაქტატის მერე ერეკლე მეორეს ისტორიაც რუსებთან ურთიერთობაში თავიდან ბოლომდე ღალატის ისტორია და არა მარტო ერეკლე მეორე. ეს ცალკე ცინიზმი იყო, რომ სანამ ერეკლე ცოცხალი იყო, სრულდებოდა. დავიწყოთ, ანუ ორ ნაწილად გავყოთ, ერთი ტყუილია, სანამ ერეკლე ცოცხალი იყო, არ სრულდებოდა. რამდენი ჩემოვიდა მტერი, იმდენი ან საერთოდ არ დაგვეხმარა რუსი, ან შეგნებულად მიგვატოვა ბრძოლის ველზე და ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ საქართველოს დამარცხებულ აღმოსავლეთ საქართველოს ხას უსვამ იმ პერიოდში. ანუ ეს კიდე ცალკე თემაა, რომ საქართველოს ცნების დაკნინებას ცდილობენ და ქართკახეთის სამეფოს ისე წარმოაჩენენ, გეგონება მთელი საქართველოს სახელით საუბრობდა, რაც ასე ნამდვილად არ ყოფილა. ეს ერთი, მეორე, დაუშვად ასე რომ ყოფილიყო, რომ სანამ ერეკლე ცოცხალი იყო, ამას პატივს მიაგებდნენ, რასაც ვიმეორებ, არ ყოფილა ასე ხო. რას ნიშნავს ვერ გავიგე ხელშეკრულება ადამიანზეა მიბმული? ანუ ერთი ადამიანი ერეკლე სამუდამოდ ხო არ იცხოვრებდა, ანუ ზუსტად მაგას ნიშნავს, რომ რუსეთის ნება იყო ის, რაც შემდეგ მოხდა და რაც თქვენ ჩამოთვალეთ. საქართველოს სამეფო სამთავროების ანექსია, დაპყრობა, ქართული ენის აკრძალვა, ქართულად წირვის აკრძალვა, ქართული ეკლესიის დამოუკიდებლობის გაუქმება, სახელმწიფოებრიობის გაუქმება და საერთოდ ძაღლის ენას ეძახდნენ ჩვენს ენას და მათი რა ქვია, პაგონებიანი, ანაფორიანი ეგზარქოსები წევლდნენ ქართველ ერს. აი ეს იყო გეორგიევსკის ტრაქტატის შედეგი და ამაზე გვეუბნება ყობახიძე რომ იყო კარგი. ხა ამაზე დებატიც კი შეურაცხყოფილია ნებისმიერი თავმოყარი ქართველისთვის. ვიმეორებ, ეს არის ჩვეულებრივი რეალობა, როდესაც რა ვიცი, აი 100 წლის წინ 20-იან წლებში ალბათ იგივე ხდებოდა და ქართულ ხალხს არ ქონდა იმის, უკვე აღარ ქონდა იმის საშუალება, რომ ამას შეწინააღმდეგებოდა კონკრეტული ფიზიკური ან თუნდაც პოლიტიკური ფორმით, ხო? რას გულისხმობ, აი ერთ სიტყვით დავასრულებ, რო გადახედოთ მაშინდელ პრესას, მაშინ ტელევიზიები ჯერ არ არსებობდა, ხო, პრესაში ჩათვალეთ, რომ რუსული პროპაგანდა, მათ შორის ქართულენოვანი რუსული პროპაგანდა პრაქტიკულად იდენტური იყო დღევანდელი რუსული და ქოცური პროპაგანდისა, ხო? ქართველ პატრიოტებს, იმ პატრიოტებს, აი დღეს რო ამათაც კი ბანერებზე რო უხატიათ, ზოგს ბიუსტს უდგამენ და ზოგს ზეგს, იმ პატრიოტებს ბოლშევიკები, ქართველი და რუსი ბოლშევიკები ეძახდნენ ბურჟუაზიის და უცხოეთის აგენტებს. ამბობდნენ, რომ მათ უნდათ ომის გაჩაღება. ამბობდნენ, რომ ისინი იყვნენ იმისთვის, რომ ქართული ხალხის ნებას წინ აღდგომოდნენ. როცა ბოლშევიკური ოკუპაცია მოხდა 21 წელს უკაცრავად, კომუნისტის პირველ გვერდზე, გაზეთი კომუნისტის პირველ გვერდზე დაიწერა, რომ ქართულმა ხალხმა თავისუფლად იწყოს უთქვა. გესცნობათ ეს მესიჯები, ან პირდაპირ რუსულ უშიშროების არქივში კი არა, კაბინეტებში არის დაწერილი და უბრალოდ რაც 2012 წლიდან გვესმის და რასაც მაშინ წერდნენ, იგივე იყო ბოლშევიზმის პირველ ეტაპზე. იგივე, იდენტური, არაფერი არ იცვლება მათში. და 9 აპრილს რა შეფასებებიც იყო, ექსტრემისტები და დაახლოებით იგივე ტიპის ეპიტეტებს იყენებდნენ ჩვენს წინააღმდეგ, ხო? როდესაც რუსული კანონის წინააღმდეგ გამოდიოდით და როდესაც ვამბობდით, რომ ევროპა ჩვენი სახლია. კი ბატონო, კი, რა თქმა უნდა. და ასე შემდეგ. მე უბრალოდ მინდა რომ პოზიტიური სურათიც დავინახო და პოზიტიური სურათი არის ის, რომ ხალხო, აი დაფიქრდით ერთ რაღაცაზე, 5 წელი შესრულდება რამდენიმე თვეში, რაც უკრაინას დაესხათავს რუსეთი. მე მახსოვს თავიდან საათებს ვითვლიდით, დღეებს ვითვლიდით, აი რამდენიმე კვირა თუ გაძლებს, რამდენიმე კვირა თუ გაძლებს უკრაინა, აი მერე რაღაც მოხდება და გაძლო კი არა, დღეს რუსეთს, რომელიც ერთადერთი სიმდიდრე არის წიაღისეული და რაც თავარია საწვავი, ეს გაზი და ნავთობი. რუსეთს აქვს საწვავის კრიზისი. იმიტომ რომ უკრაინამ ყველა გადამამუშავებელი ქარხანა დაუბომბა. პრაქტიკულად, ხო, ძალიან ბევრი.
იმდენად დიდი საწვავის კრიზისი აქვს, რომ ქოცებს უწევთ ვითომ ოკუპირებულ ტერიტორიაზე რაღაცა მაქინაციებითა და სქემებით ცოტა, მაგრამ ჩვენთვის მნიშვნელოვანი რაოდენობის საწვავის მიწოდება. აი ამაზე დავფიქრდეთ, რა დღეშია დღეს რუსეთი, ვინ იფიქრებდა ამას და სად მიდის ეს ვითარება, ხო როგორ შეიძლება ეს შეიცვალოს? ეს ვითარება არ შეიცვლება ერთი მარტივი ვიზიის გამო. ამას კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა, ბევრჯერ გვითქვამს, მაგრამ ეს მნიშვნელოვანია, რომ ჩაებეჭდოს ადამიანებს მეხსიერებაში. რუსეთი დამარცხდა. რუსეთმა რომს დაიტოვოს უკრაინის ტერიტორიის რაღაც მცირე ნაწილი ოკუპირებული რაღაც პერიოდით. ის დამარცხდა, იმიტომ რომ მან სამუდამოდ დაკარგა უკრაინა და უკრაინელი ერი. უკრაინელი ერის იდენტობის ქვაკუთხედი დღეს არის რუსის სიძულვილი, დამპყრობლის სიძულვილი. უკრაინელის იდენტობის თავარი განსაზღვრელი არის, რომ მე არ ვარ რუსი, მე მძულს რუსი, ვინაიდან ის მე ბავშვებს მიკლავს, ეკლესიებს მიინგრევს, ქვეყანას მართვებს, თავისუფლებას მართვებს და არასოდეს უკრაინელი რუსი აღარ იქნება. ანუ რუსისთვის უკრაინა იყო იმპერიულობის ქვაკუთხედი. ხო, აი უკრაინასთან ერთად რუსეთი უკვე იმპერიაა. გემატება 50 მილიონი კაცი, გემატება ესეთი მდიდარი ტერიტორია, ზღვაზე გასასვლელები. ხო, ეხლა კიევის ეს ისტორიაც როგორი ქონდა და აი ესეთი მონათესავე ერი ფაქტობრივად ძნელად თუ არჩევდნენ ერთმანეთს, გადაიმტერა პუტინმა. არა მარტო თავის ქვეყანა დაანგრია, როგორც თქვენ თქვით, არამედ ესეთი ხალხი გადაიმტერა. ხო და შესაბამისად შეუძლებელია ამ ომში რუსეთი გამოვიდეს გამარჯვებული და რაც შეეხება იგივე კიევის რუსეთის მემკვიდრე არიან უკრაინელები და რუსეთი თვითონ მათივე პროპაგანდას რომ მოусმინონ არის მოსკოვის მემკვიდრე, არის ივანე მრისხანეს მემკვიდრე, არის ოქროს ურდოს, ანუ მონღოლების მემკვიდრეები არიან და მათი მთავარი იდენტობა დღეს არის, რომ ისინი წინ აღუდგნენ დასავლეთ, წინ აღუდგნენ ვის სხვა შორის ჯვაროსნებს აღუდგნენ წინ. ეს არის მათი იდენტობა, ეს არაადამიანობა, ცინიზმი, ადამიანის სიცოცხლის სრული უგულებელყოფა და ვიმეორებ ის რომ რომელიმე ქართველი ოდესმე თავისი ნები, თავის აღაზრზე მყოფი აი ამას ლაპარაკობდეს, რასაც ჩვენ ვისმენთ. შეუძლებელია. ამიტომ მე ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ ეს არ არის, აი რომ ამბობენ ხოლმე, რომ ინტერესები ემთხვევა, ან რაღაც ლავირებენ. ერთი რამე მზაზე შეგეკამათებით, კი არა, უბრალოდ მინდა ვახსენო ის, რომ ერთადერთი რაც კარგად გამოვიდა ქართულ ოცნებას, რუსული პროპაგანდა კარგად აითვისეს. და ეს გაკვეთილები, რაც მიიღეს რუსეთისგან და ინსტრუქციები, წარმატებულია მათ ხელში და კობახიძე ხო ამას შემთხვევით არ ამბობს. ამ გეორგიევსკის ტრაქტატს რომ ახსენებს და ისტორიის გადაწერას რო აპირებს, აქაც ხო ფაქტია, რომ იმ დავალებაზე იმ რაღაც კონკრეტულ ინსტრუქციას მიყვება, რომელიც რუსული პლეიბუქის მიხედვით რომელიღაც თავში წერია იქ. და თან აი მე შესავალშიც თქვი და ძალიან ცინიკურია აგვისტოს თვეში ამაზე ლაპარაკი, როდესაც აი ხსოვნა ცოცხლდება და ტკივილებით და ჭრილობებით რა დესპოტიზმი, რა საშინელება და რომ ზუსტად ტერიტორია რუსეთი. აი აგვისტოში კიდევ ერთხელ გვახსენდება, შეიძლება სხვა დღეებში იმდენად არა. და აი ამ დროს რომ იწყებს ამ თემის გაცოცხლებას, რა არის მიზანი ამის, რომ მაინც აგვისტო უფრო დასვენების თვეა და ქართველი ხალხი ამას გაატარებს? არ ვიცი ხო, რა თქმა უნდა, აგვისტოში ბევრად უფრო მტკივნეულია ეს, თუმცა მტკივნეულია ყოველთვის. ახლა ივანიშვილი რო გამოვიდა და თქვა, რომ აფხაზებს და ოსებს ბოდიში უნდა მოუხადოთო, მე მგონი აპრილის თვე იყო და ნუ ჩემთვის პირადად ბევრი არ შეცვლა მაგითი. და დღეს მოვისმინე ერთ-ერთი აფხაზის პოზიცია, რომელიც დაგვრცინის, რომელიც ამბობს, რომ აი სიცოცხლეც წაგართვით, ტერიტორიაც წაგართვით, ხალხიც გაგიგდეთ, ბენზინსაც აქეთ გვაწვით და ბენზინსაც გართმევთ და რასაც გეტყვით, იმას გააკეთებთო და აი ამ ადამიანებს ამათთან ლაგდებიან, ხო, როგორც ჩანს, მაგრამ სხვა რაღაცაა კიდევ მნიშვნელოვანი. იგივე ბუდიშის კამპანიაზე გამახსენდა ერთი კონკრეტული კითხვა. აგვისტოს ომის დროს, ანუ 2008 წელს აფხაზეთში პრაქტიკულად ტყვია არ გავარდნილა. შეიძლება 1-2 გავარდა, არ მახსოვს, ომი როგორც ასეთი აფხაზეთის ტერიტორიაზე 2008 წელს არ ყოფილა. ომი აფხაზეთის ტერიტორიაზე 92-93 წლებში რუსეთმა აფხაზეთის 80%-ის ოკუპაცია, ანუ კოტორის ხეობის გარდა პრაქტიკულად დანარჩენი ოკუპაცია დაასრულა 93 წელს. ანუ იქ სადაც ქართველების 99% ცხოვრობდა, იმიტომ რომ კოტორის ხეობაში ძალიან კინეული იყო, რა თქმა უნდა, კოტორის ხეობის დაკარგვა. რა თქმა უნდა, ამაზე არ საუბრობ იმაზე, რომ იმ 92 და 13 წლის განმავლობაში რუსებმა, მათ შორის აფხაზების ხელით დაგეგმეს და განახორციელეს ქართველების ორი გენოციდი. თან ეს ბევრად უფრო უარესი იყო, ვიდრე იგივე ბუჩას გენოციდი, იმიტომ რომ ბუჩაში ვიღაც ავანტყოფა მაგალითად შეიძლება თქვას, რომ აი არმია შევიდა და ამ ველურებმა გადაუარეს, რაც შეხვდათ, ყველა დახოცეს, ხო? ეს გამართლება კი არ არის, რომ აი ვიღაც არმია შევიდა და ვიღაცა ვერ აკონტროლებდა რა ხდებოდა. ეს არგუმენტი გამიგია რუსების ხარდამჭერებისგან. რაც რუსებმა და მათმა
ხელქვეითმა აფხაზებმა გააკეთეს 1912-13 წლებში, ეს იყო ცეცხლის შეწყვეტის პირობებში ცივ გონებაზე დაგეგმილი და განხორციელებული გეგმაზომიერი ხოცვა-ჟლეტა. ეს არ ყოფილა ცხელგულზე, რომ ვაიმე თავს ვიგერიებან. ხალხი დაბრუნდა იმ ზაფხულ სოხუმში, იმიტომ რომ ყველას ეგონა რომ შვიდობამ 92-ში ეს მოხდა გაგრაში, 93-ში იგივე მოხდა სოხუმში. რატო ვამბობ? ანუ მაგისტვის გვაქვს, ანუ 2008 წლის ომისთვის ვერ გვიქნება, ხო, ბოდიში მოსახდელი. ანუ 92 და 13 წლებისთვის გვაქვს მოსახდელი ბოდიში? ყველაზე დიდი სიცოცხლე. ამას გვეუბნება ივანიშვილი? ასე გამოდის, ხო? წარმოუდგენელია. ორი გენოციდის მსხვერპლი ვარ ჩვენ. ამისთვის ქონია ბოდიში მოსახდელი, ხო? აი ხანდახან უკვე ბოლო ხანებში ჭირს ხოლმე საუბარი ვინაიდან იმდენად აშკარაა ყველაფერი, რომ ასე მგონია რომ ბანალობაში გადავდივართ, აი ერთმანეთს უმტკიცებთ იმას, რაც თავისთავად ცხადი უნდა იყოს, მაგრამ ნუ ამ ეტაპზე მეტის არაფერი დაგვრჩენია. იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ პროპაგანდა სამწუხაროდ გვიგდებს ისეთ თემებს, რომ თუ კი გავატარებთ და არ ვილაპარაკებთ კიდევ ერთხელ ხმამაღლა აღმოჩნდება ხოლმე, რომ სადღაც არის რაღაცა შრეები, სადაც ეს მაინც აღწევს და მე მაინც არ ვიტყვი, რომ მათი მიზნების შესრულება ამ კუთხით ამას ვერასოდეს ვერ დავიჯერებ და ვერ წარმოვიდგენ და ამ რწმენით ვერასოდეს ვერ